მოგესალმებით, ჩემო ძვირფასება და ჩემო კარგება, ჩემო მშვენიერება. დღეს ჩვენ გავაკეთოთ გაშლა ტარო პროგნოზე მომდევნო კვირის, ხო? ვნახოთ ახლა ვინც პირველად არის აქ ჩვენთან არხზე. Მე ვაკეთებ სამ სფეროზე ყოველთვის, რომელიც ერთმანეთთან დაკავშირებული არის ყოველთვის. ეს არის კარიერა, ეს არის ფინანსო კარიერა, სამსანო, ეს ბიზნესი, ყველაფერი რაც შედის, ხო, ქმედება. Pirate de nișnule, bă, da, se șindec. E sari finanțe, sari surtir, tu pa, hoi, knibat, vezi, e cât era asta. Ce un nahot sa e tu energia stres, rucuri knibar, rana era ti knibar, da, mire u koi, mi se tamie te vid. Șevhe dotho, e tak, avari energia, romeles, muvle nebi, cu atra upro, e mohmedips, mă budem, cu iris, calma, lupaș. Ехла, а как неба сигнификация, შეიძლება резонирდება სამი ვესფერო, შეიძლება რომელიმე. Нахот. Ехла, რა ხდება თქვენთან კარიერაში? Самсахури, რაც არის ბიზნესი, ვის რა გაქვთ? Ეს არის ენერგია. ხო? Раз უნდა ელოდოთ, რა იქნება, რა მოხდება მომდევნო კვირაში? Რჩება, რა თქმა უნდა. Finanțe, biave, hot, nahot, ha, finanțuri, în domare, o barocuri, gaut, ehla. Dacă ca ghilitoma, ghidez. Finanțuri, în domare, o barocuri, ehla. Da, rai, i kneba, rai, sunt de mi acțiut, curat, reba. Da, urat, knonda, urtir, toba, ce, urtir, toba, se țină, ha, ehla. Anura Hteba ehla Ragilu debat mundirnu kvireshi Razu nami akciut kura dheba upro Ai se paruri naha da prinos Karkit Davids oteha chuen Tavari energie bivnahot Zalien se siamonu კვირა შემიძლია გითხრათ. Აქ არის როგორი მომენტი. იცით, რაღაც ახალი ეტაპი იწყება. Ძალიან საინტერესო. Ანუ აქ ადამიანმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მე უნდა ვიყო ბედნიერი, მე უნდა ვაკეთო ის, რაც მე უნდა დავთკვე ჩემი ცხოვრებით. Აი ესეთ რაღაც კაი ენერგია მოდის რა. Ანუ აქ არის იცით რა მომწონს რა როგორი სიტუაცია ადამიანმა ანუ თქვენ გაქვთ რაღაცა საინტერესო გეგმები. გეგმები აქ ნახოთ ჩვენ ახლა რა თქმა უნდა სად რომელს პიროზე უფრო იქნება ახლა ეს ენერგიები, მაგრამ აქ არის საერთოდ როგორი იმედი. Ადამიანმა მიხვდა რომ მე პირველ რიგში უნდა ვიფიქრო ჩემს თავზე. ეს არის ჯამრთელი ადამიანის გადაწყვეტილება, ჯამრთელი. ჯამრთელი ეგოიზმი. აი ასე ვძახი კიდე მე ჯამრთელი ეგოიზმი. Imitor, თქვენ თუ კარგად იქნებით, ყველა იქნება თქვენს გარშემო კარგად. Აი ეს არის მთავარი ამოცანა. Თუ თქვენ იქნებით სულიერად კარგად, თუ თქვენ იქნებით ფიზიკურად კარგად, მატერიალურად კარგად, ხასიათი კარგად, კარგი გიქნება და ლავე და ასე შემდეგ, ყველა იქნება კარგად. Ანუ მე უკვე მინდა დავიწყო სხვა ცხოვრება, ახალი ცხოვრება, იმიტომ რომ ეს დარდი და ყველაფერი ის რაც მაწუხებ და მე ვტოვებ, აღარ მჭირდება. Всё, მე უნდა შევიცვალო. Ай, აქ სწორი გადაწყვეტილება კიდევაც გეუბნებით ერთხელ. Ай, დააკვირდეთ ახლა. Ай, იმაში თიფრინავში როცა ხართ, რას აკეთებენ, დაუშვოთ რას გაფრთხილებენ. Ჯერ დედამ უნდა გაიკეთოს პირბადი, მერე შვილს უნდა გაუკეთოს. Რატო? Თუ დედა კარგად იქნება, ეგრევე დაეხმარება შვილსაც. იგივე სიტუაცია. Ანუ მე უნდა ვიყო კარგად იმისთვის, რომ მე ვიყო საჭირო სხვებისთვისაც. გაიგეთ რა ხდება? Ანუ აქ ესეთი ენერგია მოდის. Კარგით. Vnahot ehla chuan ukve sferoebis mikhedit, kho? Ak ra khteba. Ak nakhat ra khteba. Ak zalyan zainteresu rami khteba. Sheidzleba iqo situatsia, are seti ro tken daujot ragatsas merqeobdit. Anu rogori momenti ekha getqot. Грдзнобт, ро рагаца сулелебеби хтеба тквен цховробаши. Ак даже эс энергиебес квачунебен. Гайгет, эс уква рац уква унда иqos, ану тквен ак уква миигат гадацкотилеба, хо, сад мивдива ра гекмеби мак, хо. Тавари гавигиро эс цуди ар минда. Всё, мимртулеба схва мак агабули, гезе схванаер. Имитро, эх, тквен иqavet, эхла эсет ситуацияша, эс квира хо гитхарит, мен тквен ром
ძალიან ესეთი კიდე სხვადასხვა დაგჭირეთ ჩვენ რამდენიმე დღე, მეკითხარი თქვენ რომ თქვენ თვის გავაკეთე ფასდაკლება, აქცია გავაკეთე იმისთვის რომ თქვენთვის იყოს დაუშვათ ოდნა მისაწვდომი იმათვის ვისაც იყო მიუწვდომელი, ხო? კონსულტაციები იმისათვის რომ თქვენ გაიგოთ რა შეიძლება შეიცვალოს, ეს ახლა მნიშვნელოვანი კვირა, ეს ორი კვირა, ხო, ხო იცი თქვენ რაც მიდის, რომ შეცდომების დაშვება არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს მე გაგრძელდება კაი ხანი ეგ სიტუაცია, რასაც თქვენ ახლა გააკეთებთ და ამიტომ უსაფრთხო იყოთ და ისე ჭირდება დახმარება მობრძანდეთ პირადში და გეტყვით როგორანაირად ხდება. Imitor, agrzno, am adamiane, bisus, auzilibre, iknebode, imitor, velodebode, mi ukve, am, culilebeps, ukve viciru, ragaca, unde șeit svalo, da, akaris, ruguri moment, titkos, adamiane, ukve momci pta, imisat visrom, ukve ragaca, kmedebats, kavaket, ano, adamiane, grznobs, am culilebas, titkos, ro, esaris, ruguri moment, itzit. Მერყეობდე, მერყეობდე, მაგრამ მივხვდი, რომ რაღაც უნდა შევცვალო ჩემს კარიერაში. შეიძლება დაუშვათ აქ იბატონო, ვიღაცა სადღაც წასვლა უნდოდა და მივხვდა, რომ всё, უნდა წავედი, იმიტომ რომ იქ ვიქნები მე ბედნიერი, ხო? იქ მექნება მე წინსვლა, დაუშვათ, ხო? და ჩემთვის ახლა მე თუ ვიქნები კარგად, როგორც თვით სხვებიც იქნებიან კარგად. Შეიძლება თქვენ ეს გადაწყვეტილება უკვე ფიქრობდეთ მერყეობის მომენტი იყო, მაგრამ მომწიფთ და всё, ახლა წახვალთ რომ იმისთვის რომ всё, შედეგი მინდა უკვე ველოდებოდი, რაღაც კაი იქნება, ხო? სამსახურის შეცვლა დაუშვოთ კიდე. ვიღაცამ შეიძლება დაჟე მიმართულება თავისი ცხოვრებისაც აერჩიოს. ეგაც არის. როცა დაუშვა ადამიანმა დაფიქრა, რომ აი და აქ კიდე როგორი მომენტი არის, იცით? ზოგი შეიძლება დაჟე იფიქროს, რომ რვიანი თასები ზოგი იმასაც ნიშნავს, რომ ადამიანმა გადაწყვეტილება მიიღო უკვე წავედი სხვა ან ეზოტერიკაში, ან სულიერი ცხოვრებით უნდა ვიცხოვრო. ეგაც შეიძლება იყოს სხვადასხვა აქ მომენტი, რა, იმიტომ რომ მივხვდი, რომ მე მინდა სხვანაირად. მარტო თქვა ფინანსები არა, მე მინდა თქვა აი სრულყოფილი ვიყო. ეგაც შეიძლება იყოს. გოგობა საჯარო გაშლა, გეუბნებით ყველაფერს. კარგით, ნახოთ ახლა ჩვენ. აქ რა ხდება, იცით? თითქოს ნახათ, მოდი ესე რაზონა მივაქციოთ ყურადღება, ცოტა აი ასე დავხურავ მე ახლა ამას. ეხა ნახათ აქ როგორი მომენტი არის. Tu rame shishi konda tkven, ai kho sheileba atsaer drotsa tsvlileba, ai aka tsvaleba doba rato ari, imitro arato adamiani ver igebs gadaqotilebas, kho? Nu ekha chven tu ar daubrundet im imas ro ekha ratkmaunda qvela suli gadis tavis gakotilebs da imitom sheileba kondes zogsheba khasiati ak merqeve, kho daushot ekha. Da an uchirs gadaqotileba daushot ro miigos dra am dros ekha am meate arkanshi vins aris es qovdis tsarmatebuli ადამიანი არის, უბრალოდ უნდა შეჯეროდეს თავის თავზე, აქ შეიძლება ადამიანს უჭირს რომ დაიჯეროს, ხო, რომ აი მე შემიძლია დაუშვოთ გავაკეთო ის, რაც უნდა გავაკეთო და ან შეიძლება დაუშვოთ მე რომ შევცვალო ჩემი საქმიანობა, მე რამე მექნება შემოსავალი, ან შედეგი იქნება და აი აქ თითქოს როგორი მომენტი არის, იცით? კარტეს გეუბნები, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, ხო? დროზე მიიღეთ გადაწყვეტილება, დროზე მიიღეთ გადაწყვეტილება. აქ უკვე აღარ არის საჭირო აი შიში და ეგეთი რაღაცები, ხო? ეს უნდა წავიდეს. ანუ თუ დაუშვოთ რაღაც ძალა არ გაძლევდა თქვენ გაგიკეთებიათ ის, რაც თქვენ გსურდეთ, ხო? აი აქ ყოლა შიში უნდა გაუშვა, აკაც ნახეთ, გაუშვა უნდა, თქვენ უშვებთ, ხო? მიდიხართ თქვენ უკვე და სხვა რამეს იღებთ, ხო? ხო და სხვა რამე გადაწყვეტილებას იღებთ. აი ეგ არის, აუცილებლად მოხდება აქ თითქოს თქვენ ახლა დაფიქრდებით იმას, რომ მორჩა. ანუ მე მინდა გავაკეთო უკვე შევცვალო სიტუაცია, ამისათვის ეს ყველანაირი შიშები უნდა წავიდეს. ავიდეს. კიდე აქ როგორი მომენტი არის, იცით? აი რა მოდის. ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, რომ მე უნდა ვაკეთო, აი ნახეთ ეს მცხრიანი არის საერთოდ პენტაკლებს იმას ნიშნავს, როცა ადამიანი ცხოვრობს იმ ცხოვრობით, რა ცხოვრობაც მას სურს.
ეს არის როგდეს, როგორ მომენტში იცით, ზოგჯერ, როცა ადამიანი ამბობს ისეთ მომენტ, ну, აი, აქ даже შემიძლია თქვა, როცა ადამიანი უფიქრდება იმას, რომ მოდი მე გავაკეთო ისეთი საქმე, რომელიც ჩემ სულს უნდა. ეს ყველაზე კარგი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ როცა ადამიანი აკეთებს იმ საქმეს, რაც მას უყვარს, რაც მას მოსწონს, სადაც უფრო კარგად გრძნობს თავს, ყოველთვის იქ არის შედეგი ფინანსურიც და ყველანაირი აბსოლუტურად. გაიგეთ? და აი აქ არის ზუსტად, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ აღარ მჭირდება, მე აქ აღარ მეშინია არც იმისი, თქვათ, ეხლა ანუ ფინანსურად არ არის დამოკიდებული უკვე შინაგანად და მე უნდა ვაკეთო ის, რაც მე მინდა. გაიგეთ რა ხდება? ანუ ეს მიჯაჭვულება აღარ მინდა რომ მქონდეს მე დაუშვათ იმ საქმეზე, რომელიც მე არ მომწონს და შეიძლება ადამიანს აქ შიში, კიდე შეიძლება ეს შიში, რომელიც თქვენ მქონდეთ, რომ ვაიდო მე დაუშვათ, რომ მივატოვო სამსახური, რომელიც თქვათ მე მაძლევს, თქვათ, ფინანსებს, ხო? რომ რო რამე შევცვალო ცხოვრებაში, ვაიდო მე დაურჩები საერთოდ, რა ვიცი მე, ნულზე, არა. აქ კიდევაც გეუბნებით. Ну да ნებდებით, თქვენ სწორ გზაზე ხართ, გაიგეთ? Ну да ნებდებით და მიდით, იმიტომ რომ ჩვენ გვაჩვენეს ეს, რომ თქვენი გადაწყვეტილება პირიქით კარგი სკემი მიგიყვანთ, გაიგეთ? კი. ანუ გააკეთეთ და გაგიხარდებათ, ძალიან გაგიხარდებათ, რა, ძალიან ისიამოვნეთ თქვენ იმ სიახლით, რა სიახლეს, მო თქვენ ჯერ არ იცით როგორი ბედნიერი იქნებით, იმიტომ რომ აქ გაიხსნება, იცით, ნახეთ, თუ დაუშვათ თქვენ, აი აქ ირჩევთ, ფიქრობთ, რომ მე უნდა, ამიტომ რომ ათიანი კიდე იმასაც ნიშნავს, როცა ადამიანი ირჩევს საქმეს, რომელიც მას მოსწონს. ეს იყო მაშინ, ნახეთ, ქალი არის ორსულად და მე უკვე უნდა გააჩინოს და ელოდება, აბა რანა ყოფი იქნება, ხო? რანაირი იქნება და ამიტომ მერყეობს ზოგჯერ, ხო ხვდებით, რომ მერყეობა საიდან მოდის? იქიდან, როცა ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ზოგჯერ საჭირო არის გარისკო და როცა შენ გარისკავ, შენ არ წააგებ, გაიგეთ? იმიტომ რომ აი აქ მაჩვენებენ ზუსტად დაუშვათ ახლა თუ, ნუ ახლა ჯადკმა უნდა ახლა ჩემთან ხარ და მე ახლა ვიტყვი ჩემ ინსტრუმენტზე, რადგან მე მუშაობ. ეს შეიძლება ინფორმაცია იყოს იმითვის, ვინ დაუშვათ მადრიდსაზე უკვე იყო, ჩვენ გავარჩიეთ ყველაფერი და თქვენ უკვე იქიდან ამოიღეთ ისეთი მომენტები, რომელიც თქვა თქვენ გინდათ, რომ ამაში განვითარდეთ და გადაწყვეტილებას იღებთ, მაგრამ მაინც შეიძლება ცოტას მერყეობთ, გეშინიათ, აი უცბად რომ გავრისკო, ხო? რა იქნება? აი მაგას, აი ეს არის ზუსტად ეს შიში, რომ სულ ხო არ დავრჩები, მერე მე ისე რა ეთქვათ, ხო არ მოვტყურდები, ხო არ იმასე. ეს არის ტკბილი შიში, გაიგეთ აქ ამ შემთხვევაში, სუ ტკბილი შიში, იმიტომ რომ თქვენში აი აქ თქვენ დაიწყებ, გაიხსნება თქვენი ცოდნა, რომელიც გააქვთ თქვენ უკვე და უბრალოდ, ну, ვერ ხსნიდით ამას, ეს ასეა. სული როცა მოდის, ის მოდის თავისი ცოდნით, ის მოდის თავისი გამოცდილებით, მაგრამ ეგრევე არ იხსნება. იმიტომ არის, რომ ჩვენ ახლა ზოგს მოსწონს, თქვა, ცეკვა, ზოგს მოსწონს, ექიმობა ზოგს მოსწონს, თქვა, არ იცი მე. მძღოლობა, ну, ვის რა, რაღაცა და რო კითხო, რატო ზოგჯერ არ იცის ადამიანმა რა ხსნას, რა, რა ვიცი, მომწონს, მინდა, რატო ზოგი ხატავს და ზოგს ახლა პანქარი არ იცის, რომელი მხრიდან დაიჭიროს, ხო? იმიტომ რომ იმას ეს ადამიანი ნელ-ნელა ეს იხსნება, ხო? და აი ზუსტად ეს ინსტრუმენტები, როგორც მადრიდსაც თქვა, შეიძლება ზოგი რუკას აკეთებს, არის არ აქვს მნიშვნელობა, რას აკეთებ, ხო? მნიშვნელობა დევს იმაში, რომ უბრალოდ მე ახლა მადრიდსა იმიტომ იყავს, რომ იქ არის ის აღიარებული ინსტრუმენტი არის უკვე სხვადასხვა გოგოების სპეციალისტებისგან, რომ მართლა ძაღრმა ინფორმაცია დევს, ხო? და საგვარეულო, რასაც გაძლევს, თქვათ, რა დახმარებას, რა ნიჩს ხსნის შენში და კიდეც ახლა საერთოდ რა რესურსები დაბადებული ხარ და ამას რო ამოიღებ, ხო, და დაიწყებ შენ უკვე შენი საქმის კეთება, რომელიც იმენა შენია, უკვე შენ ხარ ბედნიერი, კარგად ხარ, მაგრამ აქ არ უნდა დანებდეს, შეიძლება გადაწყვეტილება ზოგმა მიიღო, რომ უნდა შევცვალო რაღაცა ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ მე თქვათ, რაღაცა მერყეობა დაიწყო და არ ვიცი რა, რა ვიცი, შიში მაქვს, მაგრამ გეუბნებიან, რომ თუ დაიწყე, ნუ და ნებდები, მიდი და შენი ცხოვრება შეიძლება 5-იანის, მე მიდის 6-იანი, ხო ხვდებით? ანუ აქ არის უბრალოდ, არის ზოგჯერ, ხო, აი მოდი გავრისკო, მე რა არ გავრისკო რაღაც.
Egaris arastore. Imitor, ajak tkveni, zveli is sakme, romelic tkven mokcund, tkveni siamovneba, ajik sneba, tkveni codna is codna, romelic tkvenši aris ehla, čak etiri, ubrautunda kajik snes, da martla se knebet bednire. Ak vihaca, ireb sam gada tkotileba, skibatona. Arkit. Ai nahat roguri momente aris. Adamiani, zis, nervios, ramde ramis, vak ete, ramde ramis. Văd stilul pe care sunt 10, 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 Finanțele și rachteba, acolo Adamiani are sloguri să șele, ba didi hania, tkuen bevs mușaupt, magam is rats tkuen kčir debat, ar verihet. Da, acolo rogur hartice, acolo nerobi agara magra, vaketep, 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 magram, bevs mușaupt, v stilob ar mezareba, magram, tam mușau, ak, daže șemis de acolo Adamiani, most, on stavi se sakne, magram. Finansurat, Adamiani, ver ireps, imas rats unda, imit, ai titkos rugurarit, nu, kidevats geobnebit, sheileba Adamians konda, ravice mehla, unda romii, hotkat, situaza, helpa situat, shemusavale, nu, es magalits geobnebit, katehla. Ataslar, san sami atas, kat sami ataslar, zogi ataslar, ireps, nu. Katehla ors, situaze geobne, anu ver ireps imdeza, magam shromas, bevrzdebs, ar akarari Adamiani, katehla, akari Adamiani, da kalobuli ragatse, sakmit, romelis, principshe, kidevas geobnebit, nu, ak etebs bevrsamushaos, ak bevrdros kargas tavis samsakhurze, kho kargas ar aris tsore, na tkvame, anu kharjas uprostore, kho, magam ukai finansebshe ukai isi ar aris, ai ak titkos pikrops, ro kide ravkna, imitom aris nakhat. Kada tskotileba mihebuli rogori. Nahotaba raunda knas. Ai knaba. Ai. Ak titkos nahat ai kartebe rogori. Dgas ak nahat zalyan amdastashi qorviani tasebis, nu ak tavis tavat. Akats nahat. Me geobnebi ak adamiani ragats gadatskotilebas marta seriozuls ihebs. Agar vidardeb me. Agarts vinerviuleb. Agarc minda uco, ai nerve bi agara mag, ako ko Adamiani, ako rocari se tem dugomario, baši, hold dam, hold, pikrops razero, me uco, mi vende, mahal zalebs, roguc, mui surveben, i se gakete, mi mai sunt dugal va grzelo, ce mi sakme, ho, ai getira, ano, ai saris roguce, Adamiani ar nebdeba, ki, bevriș roma uce, samas, magram didi hani ja, Arariis is shemosavali Adamians arak romelis chirdeba nakhat ak sheileba roguri momente iqo adre daush Adamiani aketevda konda kargat pulebi nakhat akhla ak kva is aris ablabuda kho te roguri magas kartvat posorit vamba kho uko nakhat pentaklebi abrian ablabuda she kho imashe da es uqurobs amas akedan marto ais ragatsa patara ragatsa sviqeb kho bevramies is minda ro, tkva, adre mu konde kargi shemosavali, ehla ikidan mag ragatsa tsota, kho? Da am dros, nu ehla Adamiani ki ehla ak ar aris, tkva, tsdilobs mains, tundats amita dajerdes, kaiget, magam es ar moztsons, imito ro pikrops Adamiani kide ravkna, kho? Ak rakhteba, ak Adamiani pikrops, ro agar minda me uko dzalas movikreb, me agar mchirdeba nerviuloba, vso vtoveb am nerviuloba, ak akhali etapi ragatsa, akhali, daže rasvet qodi itsit, ai akhali azri modis Adamiantsen, ai svanaerat azrovnebs Adamiani, gaiget, ai svanaeri azrovnebats modis Adamiantsen da, modit aba ra ma interesebs ra gavxsna, aha, ak nakhvt rogor, akats Хряни, кая вам на ходу киде гамуха. Ну хар, даму киде були финансы абзе. Актит кос разгве обнебен, ицет, ай унда, роца унда гаушва ситуация, гаушви ситуация, гаушви ситуация, гаушва ситуация. Та ситуация ше ицуала, хох тебе. Гаушви, ну хар, даму киде були. Ай гет, пульзе, ну, ну, цу, цу, не, хо, асе, ровт,
Da, ra ikneba, vnahot ekha chven ekhla aes ma intereseps. Dardi, odanairi dardi, pikri, anu ushveb situatsias, imito ro me ukve agar mchirdeba me saertot ro ukve kaihani, kaihani me ak vmerqeobde da gadatsqutileba mi miegro agar mchirdeba, ara, ai nakhata tianchi. Atiani smeri modestuzi, ho? Anu, ai sras nici sa suca, mag mahali zalibe da gehmare viant cu ola varianci. Ibatono, ak icet rogurari, skideva se mea githaritru, akademiani irșev sragat sa ahal sakmis, romelic, konda, ai nahet, șeidzileba, ai kideva se geobde, tkven, ak ragat sa tkven snic, snit, romelic, tkvenci, kide nahet, ai o igive se mea bnebienro, mokcem stinsula, tunat finansepsi, nahet, kide vimi europert, ak, raz vila paraki, kide mu usmine, dro agar gavimi ro da ar da ghalot, ho? Igive gadmodes akats. Ana, itsuli tkven da igeb sakmes, romelis tkven mokcons, ixsneba tkveni niche, romelis tkven ar adzlevde tkven zala sam nich da amitom iqo egeti merqeoba. Gadatsqutilebas miigeb tu ara ro vso me rats iqo davtove da akhalshi mivdivar, imtro ak ikneba meri bedniereba. Ednere pași mi dihart, hohte betra. Da, mereu cu ragul ogor hohte bai, ce tro. Tkveni, sakme, romelza, tkven, zalas, ar, ad, lev, dit. Mer, e, ob, dit. Sio, mi e hat gadat, cu telebai, țin slag e knebat. Ca e get rahteba. Da, mașa nu, rasunda mi acțiu, urat hebada. Sakmarisia, uko gacereba, sakmarisia. Uko gcirdebat, uko unda gaiexnat, ca e get, nu, ahla. Google bun, ai marta, ce mi-ți le ghit, ca tu am ahla. Vin stres, aris, iset situația și rom ar vițe riti dav gavde, ar vițe ce mi-e pirate, dar nici nu le bararis, ar vițe sa daris ce mi-e puli, sa adunda ai mi magalita ce mi-ți le ghit, ca tu kven, tu kven, ukve, tundați, erthel naha ce mi-e video, da, ukve, gaigetro, aris sa șoaleba rom tkven gaigot est tkveni gzada ar aketeb tamas aris uțunut ce mo sa paraleba aris uțunut iqavit ik sada tskhart da uko aravis ar daabralot aia aravis ar daabralot kholo da mkholo tkven stavs imitoro tkven ekhla mogetsat sa șoaleba tan zalien didi imisi ro tkven gaigot tkveni pirade danishnuleba da, ucva miuhtet sad unda iqot, sad aris tkveni puli da rogur unda shetsvalot tkveni tskhovreba gak. Vins es gaaketa, ai aigithat komentarebi gogoebis, qvela aris kmaqopili. Da piratshi tsam bevri mtsers, itsit raton dro ucva ai es aris tskhriani pentaklebis ari tsam magari energia, tsalien magari energia, rotsa adamiani kideva tsaidanas davitsqe. Kargat rotsa titon gruznobs tavs თავის ადგილზე რო არის, აკეთებს თავის საქმეს, შეიძლება ნელ-ნელა, ნელ-ნელა, მაგრამ кайფობს მაგრა თავისი ცხოვრებით. Მე ეგ ყველასთვისაც არის ძალიან მაგარი ადამიანი და ძალიან კარგი და აქ არის ზუსტად აი აქ გარდა მაგას გეუბნებით, რომ ეს არის ეხლა პერიოდი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ თქვენ უნდა გააკეთოთ არჩევანი იმისი, რომ მე დავრჩები ისევ ისე იქ, სადაც მე ვიყავი. Თუ ბოლოს და ბოლოს მე გადაწყვეტილებას მივიღებ და გავიგებ რა უნდა გავაკეთო და გეკნება წინსვლა, უკვე საქმარისია ფიქრი. Ეს თქვენი არჩევანი, ეს არის მაგარი სიტუაცია, რომელიც ჩვენ კი აი ვინც ახალ რამეს გაიგოთ, ოტანადივად კეპენტაკლი, აჰა, კი ბატონო, სამომავლოდ გელოდებათ, აი ეს ბედნიერება მე რო გითხარი, ცხრიანი ეპენტა, მიდის უკვე თასებს, ბედნიერება ახალი საქმე. Აქ არის ძალიან დიდი ისეთი მომენტები და ეხლა ამას ავიღებ, რომ უკვე დაarrows გეუბნებათ, რომ ეს არის ბოლო კვირა, ну, რომელიც მართლა ну, უმნიშვნელოვანესია რა. Რა გადაწყვეტილებას მიიღებთ? Ურთიერთობა. Ну, ეხლა აქ არის როგორი სიტუაცია, ვიღაცას გაქვთ თქვენ ურთიერთობა მანძილზე და ეს მანძილი თქვენ ძალიან ძალიან ანუ რაღაც უკვე როგორ არის, იცით, აი ძალიან
i nerviulit შეიძლება თქვა, შეიძლება ამისტინეთ მე მგონი გაშას გავაკეთე ხო როგორებს კონდეთ ეგ სიტუაციები რო თქვა ეხლა ადამიანი სადღაც მანძილზე მიდის აქ შეიძლება იცით როგორი მომენტი გაქვთ ზოგი შეიძლება მართლა დიდი ხანია უკვე მანძილზე და უკვე დაიღალეთ უკვე აი რაღაცა ან უცბად ადამიანი წავიდა რაღაც მაგარი სტრესი გაქვთ მიღებული თქვა იმ ადამიანის თქვა გადაწყვეტილების ხო რომ აი წავიდა საზღვარგარეთ ნუ ყოველ შემთხვევაში აქ როგორი მომენტი არის, იცით, ვიღაცა შეიძლება ძალიან მტკივნეული სიტუაციაც ჰქონდა, რომ დაერღვა მისი სიმშვიდე. ეგაც არის, ვიღაცა შეიძლება სიტუაცია კიდე ისე მოხდა, რომ დაუსრულდა ურთიერთობა. Ну, ეხა ეს საჯარო გაშლა და ამიტომ ბევრი რაღაც ვარიანტები შემიძლია გითხრათ, მაგრამ ну, სულ მცირე თუ ადამიანი თქვენი საყვარელი ადამიანი წავიდა სადღაც სხვა ქვეყანაში თქვა, ხო? ეს თქვენთვის არ იყო ადვილი, მაგრამ პრინციპში კი არის ძალიან შეიძლება ისეთი მომენტი თქვა რამე ცვლილებებს შემოიტანს, მაგრამ ნუ ის რომ ძალიან მტკივნეული იყო თქვენთვის, ეს არის ნუ უეჭველი. Так, რა ხდება? Რა ხდება? Ну, а როგორი მომენტი არის, იცით, შეიძლება ახლა დაუშვოთ აქ სიტუაცია ურთიერთობას რაც ეხება, იქნება ცოტა ცვალებადი რა. შეიძლება დაუშვოთ ახლა ну, რაღაცა ცვლილებები წამოვა. Კი ბატონო, შეიძლება ცოტა იქნება ისეთი მერყევი თუ და ну, იმიტომ რომ აქ სიტუაცია არ არის ადვილი ეს გასარჩევი ახლა მე ამას არ დავიწყებ აქ ახლა აი ამ სიტუაციაში გარჩევას რა მოხდა. უბრალოდ აქ კარტი რას გვეუბნება, რომ იქნება რა თქმა უნდა ახლა აღდგება თქვენი თქვა ნორმალური, კარგი დამოკიდებულება კიდევაც თქვა მიმოწერა. აქ სიტუაცია აღდგება. გაიგეთ? ანუ კი შეიძლება იყოს თქო ცოტა ისეთი მერყევი, გაიგეთ? ანუ ცვალებადობა იქნება თქვა შეიძლება ну, როგორ გითხრათ, ზოგი არჩევანის წინას აღდგება. გავაგრძელო თუ არ გავაგრძელო ურთიერთობა, ეგაც შეიძლება იყოს. აქ შეიძლება ძალიან გაწყენინა დაუშვოთ, ეთქვა ძალიან გაწყენინა ადამიანმა ისიმ დონეზე, რომ თქვენ ახლა ხო მერყეობ და არ იცით ახლა სადაც მჭირდება, არ მჭირდება, შევცვალო რამე თუ დავასრულო. თუ რა გავაკეთო რა, იმიტომ რომ აქ ვიღაცაზე ძალიან გრანდიოზული მასშტაბური მოხდა სიტუაცია ისე რომ თქვა ანიჭუბეთ, ან შემიფიქრობდეთ, ну, დაშორდეთ ზოგი შეიძლება ეგრეთ, ან რაღაცა ისეთი მოხდა, რომ აი მართლა რომ გასულელდეთ, გაგიჟდეთ და ეხლა იმ კვირაში თქვენ იფიქრებთ საერთოდ, საერთოდ აქ რა ხდება, არ ვიცი რამე, მაგრამ აქ მაგალი ძალები ერთობიან ეს საბედო ურთიერთობა და ამიტომ აღდგება ეს ურთიერთობა ყველა ვარიანტში თქვენ გეკნებათ, ну, შეიძლება აქ ექნება ყველა ვარიანტში შეიძლება გითხრათ. Ასე ჩემო ლამაზებო, ჩემო საყვარლებო, იმედი მაქვს რომ თქვენ მიიღეთ ეს ინფორმაცია, რომელიც საჭირო იყო თქვენთვის, მე გადმოგეცე დანარჩენ თქვენი გადასაწყვეტი, რა თქმა უნდა, ყველაფერი მე რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის გისურვებ თქვენ ბედნიერებას, სიხარულს და ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგს, როგორც ყოველთვის.